ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრობის დასაკომპლექტებლად კონკურსი გამოაცხადა. 19 უბანზე სულ 714 წევრის პოზიცია ვაკანტური, განაცხადების მიღება 4-დან 17 აგვისტოს ჩათვლით იწარმოებს. შერჩეული კანდიდატები გადამზადების კურსებს გაევლიან და შესაბამის ოლქებში ერთი თვით ადრე განდანაწილდებიან. საარჩევნო კომისია სულ 13 წევრისგან შედგება, მათგან 7-ს პოლიტიკური პარტიები აქვს სკიცეს კოაკომპლექტებს. დღეს ბათუმის საოლქო საარჩევნო კომისიამ ნომერ 68, ნომერ 69, ნომერ 71 მაჟორიტარულ საარჩევნო ოლქებში შემავალ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა კონკურსი გამოაცხადა, რომელიც დაიწყება ხვალ 4 აგვისტოდან და გაგრძელდება 17 აგვისტოს ჩათვლით. სამივე მაჟორიტარულ ოლქში გვაქვს 119 უბანი და შესაბამისად 6 წევრს ირჩევს საოლქო საარჩევნო კომისია და აქედან გამომდინარე 714 ვაკანტური ადგილი გვაქვს.